ზურაბიშვილი 2016 წელს საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი სასიცოცხლო ამოცანაა, რომ საქართველოში ნატოს სამხედრო ბაზა განთავსდეს, ამიტომ ის ამბობს, რომ მანამდე უნდა მოხდეს ზრუნვა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზის განთავსებისთვის. ეს იქნება დღეს რვიანის მთავარი თემა. ჩვენ ჯერ მოვისმენთ ამ განცხადებას, გამოხმაურებებს და შემდეგ დავბრუნდებით სტუმრებთან ერთად. როდესაც გველაპარაკებიან უბლოკო სტატუსზე, როდესაც გველაპარაკებიან რუსეთის სამხედრო ბაზების დაკანონებაზე საქართველოში, ჩვენი პასუხი უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკის მიმართვა იქეთ, რომ ნატოს წევრში წევრობამდე საქართველოს ტერიტორიაზე განთავსდეს ამერიკის შეერთებული შტატების ან ნატოს სხვა წევრი სახელმწიფოების სამხედრო ბაზა. საქართველოში დღეს უკვე ფუნქციონირებს სასწავლო ცენტრი, ეს ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს, მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება არის სწორედ ნატოსთან დაკავშირებით დღეს საქართველოში და ამ დღეებში, ასე რომ ჩვენი პოლიტიკა და საგარეო კურსი სწორედ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციისკენ არის მიმართული. სტრატეგიული პარტნიორია ამერიკის შეერთებული შტატები, უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და ძალიან დიდ როლს თამაშობს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გამტკიცებაში. თავისუფალ დემოკრატებს ჰქონდა ამასთან დაკავშირებით ინიციატივა და ვფიქრობთ, რომ უპრიანია და უმნიშვნელოვანესი და უპირველეს ყოვლისა უნდა განხორციელდეს ყოვლის მომჩელი შეთანხმების გაფორმება ამერიკის შეერთებულ შტატებთან უსაფრთხოების საკითხებში თანამშრომლობის შესახებ. როცა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ უბლოკო სტატუსის მეშვეობით უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ქვეყნიდან გავიდეს რუსული სამხედრო ბაზები და საქართველოში აღარ იყოს უცხო ქვეყნის ჯარი, თუ ის, რომ დღეს ერთ-ერთი პოლიტიკური პარტია, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა 4 წელი ხელისუფლებაში მოიყვანა და 4 წელი ამართია ქვეყანა, დღეს გვთავაზობს იმას, რომ პრაქტიკულად ქვეყანა შვაზე გავხლიჩოთ. მე ვწუხვარ, რომ ეს ინიციატივა დავით უსუფაშვილს ეკუთვნის. ეს არის კარგი იდეა, ამაზე საავტორო უფლებებს ვერ აიღებს რესპუბლიკური პარტია ან სხვა ვინმე, იმიტომ რომ ამაზე საუბარია, ამდენი წელი 25 წელია საუბრობს სხვადასხვა ადამიანი თუ ორგანიზაცია. ჩვენი, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების გარანტიები დაკავშირებული შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ დასავლეთთან. რესპუბლიკელი დავით ზურაბიშვილი, რვიანის პირველი სტუმარი, საღამშვიდობისა. ბატონ დავით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონ დავით, გარისკა თუ არა რესპუბლიკურმა პარტიამ, როდესაც ამ ინიციატივით გამოვიდა? Ну მე არ მეც ვსაღარ რისკი აქ რა შემდგომარეობს, იმიტომ რომ ფიქრობ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. აქ არ არის ლაპარაკი ახლა კონკრეტულად, ეს არ უნდა განვიხილოთ რაღაცა იმ უსაფრთხოების იმ კონტექსტიდან მოწყვეტით, რაც ჩვენ ქვეყანის წინაშე დგას. ჩვენი ქვეყანა საქართველო დღეს არის ოკუპირებული, მისი ტერიტორიების მნიშვნელოვანი ნაწილი არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. რუსეთის მხრიდან გრძელდება ამ ოკუპაციის, ასე ვთქვათ, განმტკიცების, გამყარების ცდელობები, ასევე გრძელდება რაღაც ცდელობები, რომ იქნას ეს ოკუპირებული ტერიტორიები რაღაც აღიარებული სხვა ქვეყნების მიერ, ასევე გრძელდება რაღაც მცხოცავი ოკუპაციის ცდელობებიც არის, რაღაც იქ ბანერების დადგმა, რაღაცა გადმოწევა, რაღაც სხვადასხვა საკითხებზე რაღაც გადმოწევის ცდელობა არის საზღვრებს. ახლა ასეთ სიტუაციაში ბუნებრივია, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ყველამ, რომ ერთ-ერთზე დარჩენილი საქართველო რუსეთთან საერთაშორისო მძლავრი და უპირველეს ყოვლისა დასავლეთის ძლიერი მხარდაჭერის გარეშე, ну ცხადია, ჩვენ ვერაფერს ვერ გავხდებით. აქ მაშინ უნდა შევაკვდეთ უბრალოდ, ასე ვთქვათ, ჩავებათ რაღაცა ბრძოლაში და დავიხოცოთ უკვე, იმიტომ რომ რუსეთი არის სამხედრო თვალსაზრისით გაცილებით ძლიერი სახელმწიფო და მარტო ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება, ასე ვთქვათ. ეს ინიციატივა თუ კი იქცა რეალობად, დააჩქარებს ნატოში გაწევრიანების პროცესს თუ საქართველოს ნატოში გაწევრიანება აღარ დაჭირდება, როგორია თქვენი პარტიის ხედვა? ზუსტად მაგეთკენ მიდივარ და რახან საფრთხე საქართველოს ესაზღვრებამდე, საფრთხე უპირველეს ყოვლისა მისი უსაფრთხოებისა, ეს არ არის მარტო რაღაც განყენებული საფრთხე, არის ძალიან რეალური საფრთხე, სადაც ოკუპირებული ტერიტორიის მოსაზღვრე რეგიონის მაცხოვრებლები ამას ყოველდღე თავის ტყავზე თუ შეიძლება ასე ითქვას, თავის თავზე განიცდიან, ხო, ამ საფრთხეს. ეხა ეს საფრთხე, როდესაც მოდის რუსეთიდან, რამის განმანეიტრალებელი? ცხადია, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ნატოში შესვლაზე, ეს არის ერთ-ერთი სერიოზული გარანტია
ჩვენი უსაფრთხოების. მაგრამ რატომ ეწინააღმდეგება რუსეთი ნატოში შესვლას და რატომ მას არ სურს რომ მაგალითად აი საქართველოს ნატოში გაერთიანდეს და რატომ ცდილობს თელი თავის საერთაშორისო გავლენები გამოიყენოს ამის წინააღმდეგ? იმიტომ რომ მას არ სურს სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების და ნატოს სხვა ქვეყნების სამხედრო პოლიტიკური ყოფნა საქართველოში. ანუ მათი ვთქვათ სამხედრო ვალდებულება. რეგიონზე აქვს პრეტენზია. მათ ფლოტმა აქვს რეგიონში ლიდერობაზე. აქ თუ იქ ვთქვათ ამერიკის სამხედრო ბაზა ბუნებრივია რუსეთის სამხედრო პოლიტიკური გავლენას შეასუსტებს. და რუსეთი ამას დაუშვებს. აი თქვენი მთავარი ოპონენტები, რომლებიც შესაძლოა თქვენ არ მიგაჩნიათ რეალურ ოპონენტებად, ვინაიდან მათი იდეების მხარდამჭერი ჭერი შესაძლებელია ნაკლებია ქვეყანაში, მაგრამ მაინც საუბარია იმაზე, რომ თუკი ქვეყანაში არის უკვე ოკუპანტი ჯარი, კიდევ დამატებითი ქვეყნის ჯარის შემოყვანა აქ ავტომატურად გამოიწვევს სერიოზული კონფლიქტის გაღვივებას. არ, პირიქით არის აბსოლუტურად, ეს არის 180 გრადუსით პირიქით. ამ სიტუაციაში ძალიან მარტივად არის პირიქით, იმიტომ რომ როდესაც არ არის არავის ჯარი, არ შეუშლია ხოლმე, როდესაც უცეს დაჭირი და რაღაცა და მიზეზი იპოვა და მოაქტივდა რაღაც ტერიტორიების ოკუპირება და ის რომ ჩვენ დღეს ვარ თავისუფალი გარდა იმისა რომ თვითონ ქართველმა ხალხმა და საქართველომ გამოიჩინა ასეთოდ გაუწია წინააღმდეგობა და გამოიჩინა ხალხმა თავის პოლიტიკური ნება და აფიქსირეს ერთი მომენტი იყო და ჩვენ ყოველთვის რა უნდა იყოთ იმისთვის რომ ვიბრძოლოთ და ვიომოთ თუ საჭირო გახდა ჩვენ დამოუკიდებლობისთვის მაგრამ ეს ერთია მაგრამ მეორე ის სწორედ დასავლეთის უპირველესობის ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან მტკიცე პოზიცია იყო ის რომ ვერ გაბედა რუსეთმა ბოლომდე ოკუპირება ტერიტორიის ეს ერთია თუ აქ იქნება საქართველოში იქნება ამერიკის სამხედრო ბაზაზე თქვაზე და ეს არის ორმხრივი შეთანხმების შედეგი საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების შორის აქ ჩვენ ვერ გაგვიწევს წინააღმდეგობას თქვა სიტყვაზე გერმანია საფრანგეთი ის ქვეყანა რომელიც რაღაცა ასე თუ ისე ჩვენს ნატოში გაწევრიანებაზე სრულფრდა უფრო მეტ მოთხოვნებს აი რაღაცა გამოსავალის ტიპის გადაწყვეტილებაა და სურვილი ეს ბატონ და რაკიღა ჯერჯერობით ვერ შედის ქვეყანა ნატოში ამიტომ ეს არის საუკეთესო გზა ეს არის საუკეთესო გზა ნატოში შესასვლელად იმიტომ რომ თავარი საფრთხის რაც არის და რის გამო ყველაზე მეტად ეშინია რუსეთს ჩვენი ნატოში გაწევრიანების რომ მას ხელფეხი შეეკრება ოკუპირებისთვის და სამხედრო ძალის გამოყენებისთვის საქართველოს ტერიტორიაზე ეს იქნება უზრუნველყოფილი სწორედ აი ეს რუსეთის ფაქტორის განეიტრალება მოხდება სწორედ ამ სამხედრო ბაზით რუსეთი ვერასდროს ვერ გაბედავს და არტყას იმ ტერიტორიას და შეიყვანოს იქ ჯარი სადაც ამერიკის სამხედრო ბაზა იმიტომ ეს ნიშნავს უკვე პრაქტიკულად სულიად სხვა ტიპის დაპირისპირებას როდესაც თქვენ რა თქმა უნდა ამის შემდეგ ნატოში გაწევრიანება რომელიც გარდა ნატოში გაწევრიანება არის სტრატეგიული მიზანი კონკრეტულად ნატოში გაწევრიანება არ შემოიფარგლება ბუნებრივია სამხედრო ბაზით მარტო. იქ უამრავი სხვა რაღაცეებიც არის, თქვა სხვა ურთიერთობების სხვა სიმწრეებიც, პოლიტიკური საკითხებიც, სხვა ბენეფიტების სხვა მოგებაც არის, მაგრამ ეს კონკრეტულად სამხედრო ბაზაში ვფიქრობ, ჩვენ მხოლოდ დაგვაახლოებს ნატოსთან, განამტკიცებს საქართველოს უშიშროებას და უსაფრთხოებას. ამset სიტუაციაში ჩვენ ველოდებით ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის სხვა პროდასავლური პარტიების ვისაც დეკლარირებული აქვს ღია პროდასავლური ორიენტაცია, მათი პოზიცია ფიქრობ, აქ ერთიანობა ამ საკითხში და თანადგომა ერთმანეთის ამ საკითხში. აი იგზენით დღეს თანადგომა, დღეს ახლა ჩვენ გადაცემის გასაწყისში მოვისმინეთ რამდენიმე პოლიტიკური ძალის კომენტარი, მათ შორის ქართული ოცნების წარმომადგენლების ერთი წარმომადგენლის და მეორესი აგერ ხელთ მაქვს გია ვოლსკი, ლიდერი ოცნების ფრაქციის, ამბობს რომ რაღაცნაირად ეს თითქოს მსოფლიო ინტერესებშიც არის რომ საქართველო იყოს მოკავშირე ესოდე მძლავრი და მშვიდობაზე ორიენტირებული სამხედრო გაერთიანების აქ არის მთელი არსი მუშაობა საჭირო და არახ მამაღალი განცხადებების კეთება მერთხელ თქვი და გავიმეორებ რომ ჩავანა კატის პოზიცია არასდროს მოგცემს საშუალებას მივახციოთ მიზანს აქ ძირითადად მაინც იმაზეა საუბარი რომ ძალიან კარგია და ჩვენ მივდივართ ნატოსკენ მაგრამ პასუხი კონკრეტულად იმაზე რომ მოცნება უჭერს თუ არა მხარს თქვა ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზების განლაგება საქართველოს ტერიტორიაზე დღეს ჩვენ არ მოგვისმენია. თქვენთვის ეს რაღაცნაირად ლაკმუსის ქაღალდის შემოგდებაც იყო პოლიტიკურ ველში? არა, ძალიან მარტივად არის ეს ყველაფერი, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ამას აფასებს სოლიდური ინიციატივა და ამბობს ეს იმსახურებს ეს განხილვას, ამ დროს როდესაც გამოდის მართველი პოლიტიკური პარტიის ლიდერი და იძახა ჩხავანა კატაზე ლაპარაკობს და რაღაც ასეთი ტერმინებს ხმარობს, ეს უკვე ნეგატიურ დამოკიდებულებას ნიშნავს.
სხვა ზარაბეს ადეცარდა ელაპარაკო ეს ასია სამწუხარო და მე მგონი მან სხვის არა კვალიფიციურობაზე დაიწყო ლაპარაკი ძალიან არა კვალიფიციური განცხადება იყო ბატონი ვოლსკის ფრთა აი რატომ არ შეიძლება გინდოდეს ნატო და არ გინდოდეს ამერიკის შეერთებული შტატების ბაზები ეს ჩემთვის გაუგებარია სრულიად მეტუმეტეს როგორც გითხარი რომ ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზა ეს არის გზა ნატოს ეს არის ის ინსტრუმენტი რომელიც ჩვენი სტრატეგიული მიზანთან მიგვახლოებს სხვა პარტიების პოზიციებს მოისმინა ნუ ძირითადად ეს თავისუფალ დემოკრატების კირჩის პოზიციები იყო რაც ეს ნახე მათ პრინციპში გამოხატეს დადებითი დამოკიდებულება ველით იმას აქ ამ შემთხვევაში ცდა პოლიტიკური ექსკლუზივზე არ არის ლაპარაკი რომ ეს რესპუბლიკური პარტიის იდეა გასახდა ვინ პირველი იყვის ვინ მეორე ამას სხვა რა აქვს მნიშვნელობა მთავარია რომ შევთანხმდეთ ამაზე თუ ყველა პროდასავლური ძალა ამაზე შევთანხმდებით და ჩვენ ამას მოვითხოვთ ერთობლივად ფიქრობ ეს იქნება ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადაგმული იმისკენ რომ ეს მოთხოვნა გახდეს რეალობა და გადაიდგას ძალიან სერიოზული ნაბიჯი საქართველოს უსაფრთხოების განმტკიცებისთვის რაც ყველასთვის სასარგებლოა მათ შორის იმასთვის ვისაც ეს არ უნდა ბატონ დავით, აი შეგიძლიათ თაუხსნათ აუდიტორიას, ნუ განსაკუთრებით თქვენ სამორჩეველს, რომელსაც ალბათ აინტერესებს ამ თემის სიღრმეები. რატომ შეიძლება ქვეყანაში მოიწვიო უცხო ქვეყნის ჯარი? თქვა და დააღწია თავი ქვეყანამ ოკუპაციის იმ რეჟიმს და იმედია ოდესმე დააღწევს უახლოეს ხანებში, რომელიც ახლა სახეზე გვაქვს. მერე ხომ არ გახდება პრობლემა სხვა, თუნდაც მანამდე მეგობარი ქვეყნის ჯარის ამ ქვეყნიდან ისევ გასტუმრება, იმიტომ რომ გასტუმრების ხანგრძლივი პროცესი ჩვენ ნანახი გვაქვს, რომელიც ჯერჯერობით არ დასრულებულა. აი სხვაობა თუ შეგიძლიათ თქვათ, აი ამ ორ მოდელს შორის. არა, აქ არსებითი განსხვავება, სად რუსეთის სამხედრო ნაწილები საქართველოში არასდროს არ გარანტია საქართველოს დახმობით და ქართული ხალხის დახმობით. ეს იყო საოკუპაციო ჯარის, ჩვენ ვიყავით დაპყრობილი ტერიტორია და აქ იმყოფებოდა საოკუპაციო ჯარი. ეს სხვა რაღაცა. ამერიკის შეერთებული შტატებთან, რომელიც არის ჩვენი სტრატეგიული მოკავშირე და პირველი საპირწონე სწორედ იმისა, რომ რუსეთის საფრთხისგან ვიყოთ დაცულები და ეს მე მგონი სადავო არ არის. ის ვით ჩვენთან პრორუსია, ასე ვთქვა და პრორუს ვთქვა იგივე კალბატონი ნინო ბურჯანძეც, რომ ლაპარაკობს აქ იმას კი არ ლაპარაკობენ, ის იგივე რაღაცა რუსეთი, ასე ვთქვა საქართველოსთვის სიკეთის მომტანი და არის წყალობის მომტანია. ისინი უბრალოდ ლაპარაკობენ, რომ ახან რუსეთი, ასე ვთქვა, ეს უნდა, ჩვენ მას მოდი აგარიში გაუწიოთ, ამერიკა ვერ დაგვიცავს, მოდი რუსეთს დაველაპარაკოთ და ნუ აი ეს რომელიას რო არის დათვი რომ მოკრივია რაღაც ბაბა დაუძახო, აი ამ დათვის და ბავაიას პრინციპით ცდილობენ რაღაც რუსეთთან მოდი. თუმცა აი ბურჯანაძის პარტიას ორი თამასამს უბლოკო სტატუსია ამ შემთხვევაში გამოსავალი ქვეყნისთვის, როდესაც არავიზე არ არის ქვეყანა დაპირდებული. არავიზე არ შეიძლება პატარა ქვეყანაა საქართველოს ძალიან დიდი ქვეყნების ურთიერთგადა კეთის ინტერესია. აგ ეგლასე იდეალური სურა წარმოვიდგინე დროის ეპოქის და სივრცის გარეთ ქვეყანა, ეგრე არ არის რა. რუსეთს ეხლა რუსეთს აბა ჩვენ ვიძახეთ უბლოკო, მაგრამ რუსეთს ვეკითხებით, ჩვენ თუ აქ ჩვენი ხელით შევეცადეთ და ამოგვიძირკვეთ დასავლეთის სამხედრო პოლიტიკური ინტერესი, განვერიდეთ ამ ინტერესს და თქვით რომ ჩვენ არ შევდივართ დასავლეთის და ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო პოლიტიკურ ინტერესში, ჩვენ ნებისმიერ ვარიანტში ვრჩებით ერთ-ერთზე რუსეთთან და მე რამდენიც კიდე ბაბაია უძახე, დათვი არის დათვი და ვიცით ეს თუ როგორ იქცევ, აგერ უკრაინაშიც გვინახია, საქართველოსშიც გვინახია 2008 წელს და არერთხელ გვინახია. მთელი ჩვენი ურთიერთობის ისტორია ამის დასტურია, თანამედროვეობაც ამის დასტურია და რაც საპირწონეა და ასე იქცეოდნენ, თუ ისტორიულ მაგალითები გვინდა, ჩვენი წინაპრებიც ასე იქცეოდნენ, როდესაც ისეთ რიცხობრივად შეზე მრავალ რიცხოვან მოწინააღმდეგესთან გაქვს საქმე, ყოველთვის ეძებ მოკავშირეს, ხო, უფრო ძლიერ მოკავშირეს, ვისთანაც ჩვენთან ირემულები იყო. ამ ორ შემთხვევას არ შეადარებდით ერთმანეთს, ერთი პარტნიორია, ერთ მნიშვნელოვან ორი ოკუპანტი. პარტნიორისთან ჩვენ გვაქვს თან ღირებულებითი ერთობა, ჩვენ ვაშენებთ დემოკრატია, ჩვენ ვაშენებთ დასავლური ტიპის სახელმწიფო, სადაც ადამიანის უფლებებია წინაპლანზე. ეხა გასაგებია, რომ საერთაშორისო ურთიერთობაში ყველა ქვეყანას თავისი ინტერესია, გერმანიას თავისი, ამერიკას თავისი, საფრანგეთს თავისი, ჩვენი ინტერესი, ჩვენი ინტერესი უსაფრთხოებაში. პირველ რიგში არის რუსეთის აგრესიული ძრავების შეჩერება, ქვეყნის დეოკუპაცია. თუ გაგმის დეოკუპაცია მოახერხე და თუ მოხერხდა რუსეთის ჯარების გაყვანა და გათავისუფლება ოკუპირებული ტერიტორიების, პირდაპირ დღეს ვერ მოხერხდება და სავლედის კრედიტი ხარდაჭერის გარეშე. შვიდობიან გზებზე ვლაპარაკობ ჩვენ ამ შემთხვევაში, მაგრამ მათი ხარდაჭერის გარეშე რუსეთთან ერთ-ერთზე დარჩენის საქართველოს ძალიან მცირე შანსი აქვს. იმზე მათ შეიძლება გმირულად დავიღოთ ამ შემთხვევაში, მაგრამ მე მგონი ჩვენი ამოცანა არ არისო ჩვენ შევასწრებთ ვიღაცას და შევაკვდეთ. თუმცა როგორც გითხარით, ყოველთვის რა უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყნის ინტერესები, მაგრამ მაქსიმალურად უნდა ჩავართოთ ჩვენი ინტერესების დაცვაში ამერიკის შეერთებული შტატების პირველ რიგში. ჩვენ დღეს ვეცდებით რომ ნახოთ რომელ პოლიტიკურ პარტიას რა პოზიცია აქვს. სამწუხაროდ მათ შორის არ არის დღეს ქართული ოცნება. სწორედ ამ კითხვით მინდა დავასრულოთ. დიახ, თქვენთან საუბარი, მე მაინტერესებს თქვენ
მაინც ეს რაღაცნაირად პოლიტიკური ფანდი იყო თუ არა, რომ ქართული ოცნების დასავლურობა რაღაცნაირად გაგეტესტათ კიდევ ერთხელ აუ. არა, არავის ჩვენ გატესტვას არ ვაპირებთ. თავის თავს თვითონ თუ გატესტავს, ვინაიდან ჩვენ არავის გატესტვას არ ვაპირებთ. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული მოთხოვნა, გვაქვს იმედი იმისი, რომ შემოგვიერთება საქართველოს პოლიტიკური პარტიების ძალიან დიდი სოლიდური პარტიების დიდი უმრავლესობა, ყველას, ვისაც დასავლეთის საქართველო მიაჩნია დასავლეთის ნაწილად, დასავლეთის რაღაც სამხედრო პოლიტიკურ, კულტურული თუ ცივილიზაციური რაღაც ერთობის ნაწილად, ყველანი შემოგვიერთებია ამ საქმეში და ეს არ არის უძითხარი და ეს ერთობლივი მიმართვას ექნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, ქმედითი შედეგი თუ ყველა ერთად იქნება. რაც ამდრომდე, შეგიძლია თქვა, რომ ოცნება ამ წუთისთვის ყოყმანობს და ოცნებას ეს რაღაცნაირად უკვე აუფერულებს მათ დეკლარირებულ განაცხადებს. დასავლელები არიან. ამდრომდე გაკეთებული რამდენიმე განაცხადება. ბატონი ვოლსკის განცხადება, მე ფიქრობ, რომ იყო ძალიან არაკვალიფიციური ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ იმედია თვითონაც და სხვების გადასინჯავება. თუმცა განცხადებები გასაკეთებელი აქვს ალბათ პარტიის, თქვა, პრემიერ-მინისტრის ამ თემაზე, თუ კი ის მოისურვებს ამ განცხადებას. დაველოდოთ მათ რეაქციას, ჩვენც გვაინტერესებს ძალიან და ამის მერე უფრო ვილაპარაკებთ. კარგი, დიდი მადლობა დავით ზურაბიშვილს, უსუფაშვილი რესპუბლიკელების წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენს ეთერში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზების საქართველოში განლაგების თემასთან დაკავშირებულ შეკითხვებს. ჩვენ სალომე სამადაშვილთან გადავდივართ, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელ